თავის დროზე როცა გამოქვეყნდა განცხადება და ვინახეთ რომ ბატონი შარმიშელი მოდიოდა საქართველოს, ჩვენ თავი შევიკავეთ ამ განცხადების ესეთი სახით ტირაჟირებისგან, იმიტომ რომ ფიქრობდით რომ ასეთი რანგის პიროვნების ვიზიტი ქვეყანაში და ჩართულობა, ესეთი დონის ჩართულობა დაანახებდა მხარებს, რომ წითელი ხაზების დრო ამ ქვეყანაში, რომელსაც ამდენი პრობლემა დაუგროვდა, ნამდვილად არ არის. მაგრამ ამ ვიზიტის შემდეგ პირველში ხელისუფლების მხრიდან, შემდეგ უკვე ოპოზიციის მხრიდანაც ვხედავთ, რომ მთლად კარგად არ მიდის პროცესი. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ თქვენი ყურადღება დღეს აუცილებელი იყო ამ თემის მიმართ, რომ გზავნილები კიდევ ერთხელ ითქვას და ითქვას არამხოლოდ უკვე ევროპის მართველი ორგანოების, არამედ სამოქალაქო ორგანიზაციების სახელითაც. ამავდროულად მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არის ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ სამეზობლო პოლიტიკაზე, რომლებიც მუშაობენ სწორედ ჩვენს ქვეყანაზე ფოკუსირებულად და მათი პოზიცია როგორია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ჩვენი პარტნიორი ქვეყნების, აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნების და ამიტომ გავამახვილეთ ყურადღება დღეს თქვენი ამ განცხადებას.